ყველა სპორტსმენმა თავის ეროვნულ მომენტებზე მაღლავნა დააყენოს ერის ღირსება. Ცენტი. საქართველო არის მუხზადაჩოქებული ქვეყანა და ჩვენთვის ქართველი პატრიოტებისთვის ყოველად მიუღებელი არის რომ ტრიუმფატორი ვლადიმერ პუტინის წინ ქართულმა დელეგაციამ როგორც დამარცხებული და მუხზადაჩოქებული ქვეყნის წარმომადგენლებმა ჩაიარონ მისალმებით ეს იქნება მთელი მსოფლიოს თვალში ჩვენი ქვეყნის უდიდესი დამცირების მაგალითი და მსოფლიოს დავანახოთ რომ საქართველოს თავრობისთვის, სპორტსმენებისთვის, საზოგადოებისთვის პრიორიტეტი არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ქართული საზოგადოება, მათ შორის ქართველი სპორტსმენები ვერასოდეს ვერ შეეგუებიან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის რღვევას.